გორის საკრებულოს წევრებმა ქალაქის ხელოვანთა ღირსეული წარმომადგენელი მუსიკოსი ზაქარია ჭარუაშვილი დააჯილდოვეს. ჭარუაშვილი საკრებულოს სხდომაზე დეპუტატების გადაწყვეტილებით მოიწვიეს და მას გაწეული 8 წლისთვის მადლობა გადაუხადეს. გორის საკრებულოს წევრებმა მუსიკოსს 70 წლის იუბილე მიულოცეს და ღვთისმშობლის ხატი უსახსოვრეს. გამოდის, რომ ქალაქი ჩემ გვერდზე დგას, მე კიდე ქალაქის გვერდზე ვდგევარ. ნუ იუბილე მქონდა ამ რამოდენიმე თვის წინ და ასე ვთქვათ, დღეს პატივი მიცემეს და აი ეს ლამაზი საჩუქრით დამაჯილდოვეს. მე ვეცდები, რა თქმა უნდა, ყოველ გვერდზე დაუდგე ჩემს ქალაქს, ჩემს საკრებულოს, ჩემს მერიას, ყველა იმ ლამაზ საქმეებში, რასაც ქვია ხელოვნება და იქ კიდე გვერდზე მუსიკა. ყოველთვის ერთ-ერთი პირველი ვიქნები აი ამ ღონისძიებებში. და დიდი მადლობა ნამდვილად დღევანდელ დღისთვის. ძალიან გამიხარდა დღევანდელი დღე. მადლობა თქვენ. ვალმოხდილი კაცი ეს თავისი ქალაქის, თავისი ხალხის წინაშე და როგორ შეიძლება ეს არ დავინახოთ და საერთოდ ტრადიციად უნდა გახდეს, უნდა ვაქციოთ ის, რომ შეუმჩნეველი ადამიანი არ დაგვრჩეს. აი ეს მინდა ვუსურვო ჩვენ საკრებულოსაც და ჩვენს ქალაქსაც და ჩვენს მოქალაქეებსაც. კიდევ ერთხელ ვულოცავ დაბადების დღეს და ღმერთმა მრავალი ჯერ მიგველოცოს ჩვენი ზაქარიასთვის.